ქართული 20-ნების წევრმა კიკბოქსინგის სამგზის საქართველოს ჩემპიონმა ცოტნე შენდელიამ შრალი შიმშილობა გამოაცხადა. ქართული 20-ნების ქვემო ქართლის ოფისში აცხადებენ, რომ ცოტნე შენდელიას დაკავების შემდეგ პოლიციის მაღალჩინოსნები ოჯახის ლიკვიდაციით დაემუქრნენ. შენდელია 11 ივლისს ტარალეთში მომხდარ ინციდენტში სამართალდამცველებმა დამნაშავეცნეს. მას 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა გორის რაიონულმა სასამართლომ შეუფარდა. ქართული 20-ნების წევრმა ცოტნე შენგელიამ შრალი შიმშილობა გამოაცხადა. კარალიჩი მომხდარი ინციდენტის დროს ის ხულიგნობის ბრალდებით დააკავეს. დაკავებული თელავის იზოლატორში ადვოკატმა მოინახულა, რომელმაც სპეციალური საჩივრით საქართველოს მთავარ პროკურატურას მიმართა. შიმშილობა დაიწყო დღეს, იმასთან დაკავშირებით, რომ ის თვლის, რომ გორის რაიონის სასამართლოს მოსამართლე ეკამ ზარნაძემ მას ადმინისტრაციული სახელი დააკისრა უკანონოდ. იქიდან გამომდინარე, რომ საწუთიანი ფირი, რომლის საფუძველზე უნდა ადმინისტრაციული სახელი დააკისრა, მისი ბრალეულობა იმ ფირიდან არ დასტურდება. ქართული 20-ნების ქვემო ქართლის ოფისში აცხადებენ, რომ ცოტნე შენგელიას დაკავების შემდეგ პოლიციის მაღალჩინოსნები ოჯახის ლიკვიდაციით დაემუქრნენ. სამტრედიის, ქუთაისის, გორის სამხარეო პოლიციის უფროსები, მაღალჩინოსნები მას ზედამის ოჯახზე ახდენენ მუქარებს, ახდენენ მისი ცოლ-შვილის სიცოცხლის, ესე ვთქვათ, ლიკვიდაციით პირდაპირ ემუქრებოდნენ, რომ თუ იგი არ დაანებებდა ქართულ ოცნებას და კონკრეტულად კახი კალაძესთან მეგობრობას და მის გვერდში დგომას, ამ ქართული ოცნების მხარდამჭერ საქმიანობაში მას გაუნადგურებდნენ ოჯახს. დაკავებულის მამა ბადრი შენგელია პოლიციის მხრიდან მუქარასა და ზეწოლას ნაწილობრივ ადასტურებს. პირდაპირ ზეწოლა ნამდვილად არ ყოფილა. ჩემს მიმართ, ჩვენი ოჯახის მიმართ, მე როგორც ვიცი, იმიტომ რომ ამდენი ვაჟკაცობა მაგათ არ გააჩნიათ. გარეთ აი დრო შეხვდა ჩვენ ქუჩაში და გითხრან ანმე ან ცოტრეს, რომ ჩვენ პასუხს გავცეთ სათანადოდ, რა თქმა უნდა, როგორსაც იმსახურებს. ვინც დაგვემუქრება და დამუქრებას აქვს თავისი პასუხი. ვერ დაგვემუქრებიან ნამდვილად, პირდაპირ ვერ დაგვემუქრებიან. ასე სუკსიკონ და სახაც მოფარებულში და ჩასაფრებით არის, რა თქმა უნდა, საშიშროება. კიკბოქსინგში სამგზის საქართველოს ჩემპიონი ცოტნე შენგელია 11 ივლისს კარალიჩში მომხდარ ინციდენტში სამართალდამცავებმა დამნაშავეცნეს. მას 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა გორის რაიონულმა სასამართლომ შეუფარდა. დაკავებული სასჯელს თელავის იზოლატორში იხდის.